ვისაუბრეთ უმნიშვნელოვანეს სერაც დღეს საქართველოში ხდება არა მხოლოდ იმაზე რომ ჩვენ როგორც მართველი კოალიცია ორიენტირებული ვართ ჩემ გამარჯვებაზე არამედ იმაზე რომ ჩვენ როგორც მართველი კოალიცია და პასუხისგებლიანი პოლიტიკური გუნდი ორიენტირებული ვართ ამ არჩევნებში საქართველოს დემოკრატიის გამარჯვებაზე. ეს უაღრესად მნიშვნელოვანია და ჩვენ ორივე მამას გავუსვით ხაზი, რომ ეს უნდა იყოს აბსოლუტურად დემოკრატიული არჩევნები, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ქართული დემოკრატიის მშენებლობაში.